4 ხანძარი მობილიზებული სახანძრო ბრიგადები, გადამწვარი ვენახები და ხეხილის ბაღები გურჯაანში. ეს ძირითადად გამოწვეული არის ეს ხანძრები, რა თქმა უნდა, გამომშრალია. სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, ხალხი გასულია გასუფთავების მიზნით, უკიდებენ ცეცხლს და ზუსტად ეს არის გამომწვევი მიზეზი ძირითადად. 90 მილიონი სოფლის დასახმარებლად ვის შეიძლება მცირე მიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროგრამაში ჩართვა. ფერმერებს ექნებათ საშუალება, რომ მიიღონ ის ნედლეული სასოფლო-სამეურნეო რაც მათ ესაჭიროებათ. ამ პროექტში, ამ მიკროპროექტში, ასე ვთქვათ, ჩვენ თანამშრომლობთ Liberty Bank-თან და 800,000 ფერმერი მიიღებს ასეთ პლასტიკურ ბარათს, რომლის მეშვეობითაც ისინი ეს იქნება მრავალჯერადი გამოყენების თავისთავად და ისინი შეძლებენ როგორც ამ პროექტში მონაწილეობის მიღებას, ასევე შემდგომ პროექტებში, შემდგომ მსგავს ტიპის პროექტებში ხელშეწყობა სწორედ ამ ბარათების მეშვეობით იქნება. გურჯაანში 27 პროექტი განხორციელდება, რაში გაიხარჯება 3 მილიონი. ორი ახალი პროგრამა კახეთში, რას ისახავს მიზნად დოკუმენტბრუნვის ელექტრონული სისტემა და ადამიანური რესურსის მენეჯმენტის ელექტრონული სისტემა. მოკლედების მიხედვით გამგეობის შეიძლება უკვე დააწეროს, დაახლოებით რამდენიმე წუთში დააწეროს წერილი სოფლის მუნებულს, ასევე სოფლის მუნებულთან შევიდეს დოკუმენტის ჩვეულებრივი მოქალაქისგან, ეს დასკანერდება ეს წერილი და დაახლოებით რამდენიმე წუთში, 2-3 წუთში დაინახავს უკვე ამ წერილის გამგებელი. ევროპული ღილებულებებისკენ აღებული გეზი და ქალის ჩართულობა პოლიტიკაში. ობიექტივში მოხვედრილი სახალისო კადრები, მოქალაქეები და თანამდებობის პირები კურიოზულ სიტუაციებში. ვარ მინდვრის კაცი, მაქვს ხეივნები, პლანტაციები, ქოხი მაქვს გაკეთებული, მომრავლებულები არიან. წამოწოლი ვარ ქოხში, ამოხოსტავს და მიყურებს.